სანამ ვიდეოს აუწყდეთ, მიდახთ ხოლმე რომ დააჭიროთ სარეკლამო ბანერებს, რომელიც თქვენ არ წაკართვით, რა თქმა უნდა, დიდ დროს. ჩემთვის კი მნიშვნელოვანია, ნუ ერთ სიტყვით დააჭიროთ ბანერებს. მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და დღეს მე მინდა შევამთავროთ Clash Royale. ნუ ეს ჩემი ახალი მიკროფონი. ხო და კაია, იმედია, კარგად ისმის მა და ყველაფერი კარგად არის. ნუ დღეს ჩვენ უტევთ ჩემი მეორე ბაზით, გასწავლით შეტევებს, როგორც ვიცი, ბევრს გაინტერესებს დაბალი არენის დექები, რაც არ არის ძნელი საქმე. ნუ შეგიძლიათ დააყენოთ ეს დექი, რომელიც ჩანდა წეღან ეკრანზე. ნუ ეს გავხსნათ ეს chest-ები, free chest-ი და ასე შემდეგ. ნუ ცოტათი ნელია თამაში, იმიტომ რომ blue stack-ით თამაშობ ამ თამაშს. აი როგორც ამჩნევთ, ცოტათი ნელა იხსნება chest-ი და არაფერი დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ნუ ეს clan chest-ი გავხსნათ, მოდით მეგობრებო, 36 goblin-ი, mortar-ი 55 იქნება, მოიდეს legendary. არ არის გამორიცხული. elixir collector-ით 11 და golem-ი ამოგივიდა 1. და სავარაუდოდ ბოლოშიც epic-ი ამოა, იმიტომ რომ 4-3 epic-ი ნამოსულიყო და კი, სამი ეპიკი ნამოსულიყო და ლეგენდარი აღარიყო სამწუხაროდ. ნუ გავაკეთეთ ახლა შეტევა და იმედი აი ეს დექია, გამოიყენეთ, რა ვიცი, შეგიძლიათ სპარკის ნაცვლად ჩასვათ სხვა რამე, რაც თქვენ გინდათ, თუ არ ყავთ სპარკი, ძალიან დიდი მნიშვნელობაც არ აქვს, მაგრამ დაბალ არენაზე დამერწმებით, სპარკი არის ერთ-ერთი უძლიერესი კარდი. ნუ 2500 თასის ზევით უკვე მას აღარ აქვს მნიშვნელობა. ნუ მოდით შევუტიოთ ახლა აი ეს კარდები, რაც ჩანს ეკრანზე, თქვენ ალბათ ყოველას გაქვთ. აქ მინიონები დაუსვათ, რომელიც შეაჩერებს, რა თქმა უნდა, ბალონს, არ ვიცი რა ქვია, ბალონი დაუსახოთ რა. ნუ ამაზე კომენტარები არ დამეწეროთ, ძალიან ახთხოთ, აზრი არ აქვს რა ქვია, თავარია ვითამაშოთ და გავერთოთ. ნუ აქ ვალკირიე წინ მიდის, იმედია ვიზარდ შეაჩერებს, ასეც ხდება. კი, საკმაოდ დავაკელით 700-ს კი არა, 401-ზე ჩამოვიყვანეთ, რაც ძალიან მაგარია. ეხლა უნდა შევარჩიოთ ჩვენი ვიზარდი, რომელიც საკმაოდ ძლიერია და ასევე მოდის ვალკირიე მეოთხე ლეველის. აქ ვალკირიე იყო, უნდა დაგვესვა, არა, ვალკირიე კი დავუსვით, პეკა დავუსვით, იმიტომ რომ შეეჩერებინა ვალკირიე, რომელსაც აქვს ძალიან დიდი სიცოცხლე და პეკა მას ანადგურებს სადღაც ორ დარტყმაში, გააჩნია. პეკას აქვს ძალიან დიდი დიმეიჯი და საკმაოდ მაგრა ურტყავს და მაგარი კარდიცაა. მაღალ არენებზე რა თქმა უნდა ვერ გამოიყენენ, მაგრამ დაბალ არენისთვის არის ძალიან მაგარი კარდი. ნუ აქ მინიონებმა გაანადგურეს მოწინააღმდეგეს მინიონები, მოდის გავუშვათ აქ გობლინები, იმედია ავიღებთ ცალ ტაუერს. გონებს კი მიდი ერთიც არა, ვერ მოასწრო, 51-ზე დაუტოვეთ. ნუ არა, უშავს, კარგი ბრძოლაა, ჯერჯერობით 1266 აქ ჩვენს ტაუერს დარჩენილი, არც ჩვენ არა გვაქვს დიდი შანსი რომ მოვიგოთ. ნუ აქ ბელონი მოდის თუ ბალონი მოდის და უნდა შევაჩეროთ და არ უნდა დაარტყას, არ უნდა გადავჭით, კიდე კაი არ დაარტყა. ნუ აქ გავუშვათ არჩერებიც, მივადენოთ ვალკირიებს, რომელსაც აქვს დიდი სიცოცხლე და დაგვისვა ვალკირიე ძალიან კარგად თანაც, იმიტომ რომ თან დააკლო ვალკირიეს, თან არჩერს დააკლო. ნუ ვალკირიემ თავისი საქმე დააკეთა, თავისი საქმე ნამდვილად დააკეთა, აიღო ცალი თოუერი, აქ მინიონები იყო საჭირო და მოდით სპარკი ჯერ აგაუსვათ, იმიტომ რომ არ გვაქვს ჯერ ელექსირი. ნუ გამოუშვა ვიზარდი, რომელიც განადგურებს რა თქმა უნდა მინიონებს. დავსვათ აქ სპარკი, მოვადიანოთ აქ გობლინები, ნახოთ რას იზავს და რას მოიმოქმედებს და მინიონები დაგვისვა, აქ მუშკეტერმაც უნდა იმოქმედოს. ნუ დასვა იქ ვიჩი, მაგრამ სპარკმა უმალვე განადგურა იგი, რაც კარგია, იმიტომ რომ რაღაც სწრაფად მოქმედებს, ან როდესაც აქვს მომზადებული, თითქოს გადატენილი აქვს იარაღი და ესრისო, მაგრამ ამ გადატენას ანდომებს დიდხანს, როდესაც ნასროლი აქვს. ნუ აქ გამოუშვა ეს ბალონი და მინიონებმა განადგურეს წესით, მაგრამ სკელეტონები მოვიდნენ და აგვიღეს. ნუ არავაშო, კაი ბრძოლა მიდის, რატომაც არა ვითამაშოთ, სამზე მოახერხებთ, არა მგონია სამზე ავიღოთ. მოდით აქ არჩევები დავუსვათ, იმიტომ რომ გამოუშვა აქ ჩვენი პრინცი, რომელიც არის ძალიან მაგარი კარდი. ნუ აქ ფაიერბოლი ვესროლოთ და არ აგვიღოს სამზე, თორე დავიღოპებით. აქ გავუშვათ მინიონები, რომელიც საკმაოდ ძლიერები არიან, როგორც გითხარით, ბალონს საკმაოდ მალე ანადგურებენ. დაუსვათ აქ მუშკეტერი, გავუშვათ წინ სპარკი, აქ ვიზარდი მოდის და რამე უნდა დაუსვათ, თორე დაგვერხება, მაგარი დაგვერხება, მაგრამ ნახეთ, ერთი სროლით მოკლა პრინცი ჩემმა სპარკმა და ერთი წესრულა და 377-ზე დაუტოვა. უბრალოდ ძალიან მაგარი კარდია დაბალ არენებისთვის, კიდევ ერთხელ მინდა გაგიმეორებთ. ჩვენ კიდე 900
98 გვაქვს დარჩენილი თავარ თოვერზე, რაც ძალიან ცოტაა და ეხა თუ დაარტყა ამან გადავჭით მოასწავით აღება, ვარსკვლავზე ავიღეთ, საკმაოდ დიდი ხანი მომობდით, საკმაოდ დიდი ხანი მომობდით და კარგი დექია, აუ იხმარეთ, გამოიყენეთ. იმედია მოგეწონათ შეტევა. თუ რეკლამებს ამოვიდეთ, თხოვს დააჭიროთ და რა ვიცი, ახლა კარგად იყავით და მომავალ შეხვედრამდე. ვიდეოს ბოლოს კი მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი საიტი clash.loot.gg. გადადით და რეგისტრირდით, ისიამოვნეთ, ლინკი იქნება აღწერაში.